გამარჯობა ყველას, მე ვარ სალომე კასრაძე და თქვენ უყურებთ Food for G's და მე სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი Food for G's უსაყვარლესი მეგობარი ნათია ცხადაია, რომელიც დღეს ჩემი ვიდეოს სტუმარია. ძალიან დიდი ხანია ვგეგმობთ ამ ვიდეოს, ნათია, თქვი, რამდენი თვე მოვანდომეთ აქამდე მოსვლას. მოგესალმებით ყველას. საკო ძალიან მიხარია რომ დღეს ჩემთან ხარ, იმედი მაქვს რომ ჩვენი აი დიდი ხნის წინ შეთანხმებული, ასე ვთქვათ, სადილის თუ აღშამადად შეიძლება ჩავთვალოთ, გამოგვივა, ძალიან დიდი ხანია მართლა ვგეგმობთ, მაგრამ ისე როგორც ძალიან ბევრი ადამიანს ჩვენ შეგვეშალა ხელი, მაგრამ სავარია რომ გამოგვივიდა. კი, გამოგვივიდა. თან ჩვენ აქ როცა ვემზადებოდით, სანამ გავაწყობდით ამ ინგრედიენტებს, თან წრუყავდით შამპანიურს, განწყობაზე ვზრუნავდით და აღმოჩნდა რომ მე და ნათიას ისედაც ძალიან ბევრი რამე გვაქვს საერთო და ესეც ერთ-ერთი საერთო მახასიათებელია, რომ მზადების დროს გვიყვარს თან წრუყვა, იმიტომ რომ ზოგადად სადილის თუ აღშვის მზადება არის პირველ რიგში ჩვენი სიამოვნებისთვის. რა თქმა უნდა, ვისთვისაც ვამზადებთ, გვინდა რომ მათაც მოვაწონოთ თავი, მაგრამ ყველაფერი იწყება ჩვენი თავის სიყვარულით და ჩვენი თავის პატივისცემით. რაც შეეხება ნათიაზე მინდა ორი სიტყვით გითხრათ, თუ თქვენ ჩემი გამომწერი ხართ, მე მგონი იცნობთ ნათიას, აქამდეც არაერთხელ დამიპოსტავს მის შესახებ. ნათია არის ადამიანი, რომელსაც მე მგონი არაფერი არ ეშლება ამ ცხოვრებაში. მე თვითონ ძალიან გავწიწდები. ეს იქნება სილამაზე, ეს იქნება ჯანსაღი ცხოვრება, ზოგადად ცხოვრების სტილი, ნუ ჩაცმულობა არის, მე მგონი მისია. ყველაზე ძლიერი მხარე რა. საკო ძალიან მანებიურე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, არ ვიცი. ძალიან ამიმაღლა უკვე განწყობა. ჩვენს დღევანდელ მოდი კერძს დავარქმევ, თუმცა ეს ერთი კერძისგან არ შედგება, იქნება მართლაც ქართული და ევროპული სამზარეულოს ნაზავი, რომელიც ცოტა ჩემი ინტერპრეტაციითაც იქნება და ვერ დავიკვეხნი, რომ ძალიან მაგარი კულინარი ვარ და ჩემ შესაძლებლობებში ძალიან ეჭვმეპარება, მაგრამ თქვენი ლოიალურობის და თქვენი დახმარების იმედი მაქვს და დღეს ჩვენ რასაც მოვამზადებთ, ეს იქნება ჭვიშტარიკოები, იმიტომ რომ მოვამზადეთ პატარა ჭვიშტარებს, რომლის მომზადების წესსაც დეტალურად გაგაცნობთ და თქვენც იხილავთ. სულგუნით მოვამზადებთ და მინერალური წყლით, რომელსაც ღუმელში გამოვაცხობთ ზეთის გარეშე. კიდევ მოვამზადებთ კრევეტებს, ამასაც აი ნივრით მოვამზადებთ და გავუკეთებთ ასევე ასპარაგუს, ანუ სატაცურს მოვამზადებთ, რომელსაც გავუკეთებთ ბაჟეს соус, რომელიც იქნება ქინძით. ანუ ესეც ცოტა მე მგონი რომ ძალიან ტრადიციული ბაჟი არ გამოგვიყვება. არა, ნამდვილად არ იქნება ტრადიციული, მე საერთოდ მიყვარს აი ესეთი ექსპერიმენტები, რომ რაღაც ის ინგრედიენტები, რაც ძალიან გვიყვარს და ჩვენთვის ძალიან ნაცნობი არის, ახალი სიცოცხლე შევძინოთ და იყოს რაც ახლებურად ჩვენ სუფრაზე წარმოდგენილი და დარწმუნებული ვარ აიტაცებს ჩვენი მაყურებელი ამ რეცეპტს და შეგვიძლია დავიწყოთ. კარგი, დავიწყოთ. ხო, ჩამოთვალოთ, რას ვიყენებთ ზუსტად. კი ბატონო, მე მგონი მეტი თვალსაჩინოებისთვის. ეს არის ესე იგი ასპარაგუსი, ანუ სატაცური, რომელიც ამ სეზონისთვის არის ძალიან, ანუ სეზონურია და ძალიან ვიტამინებით არის გაჯერებული და სასარგებლოა და გემრიელი და ჩემს ყოველდღიურობაში ძალიან დიდი ადგილი უჭირავს. მოვამზადებთ ნივრით და ზეითუნის ზეთით. მინდა აღვნიშნო, რომ ზეითუნის ზეთი მაქვს ძალიან სუფთა, პირდაპირ ასე ვთქვათ, იტალიური პლანტაციებიდან, ჩემი ძალიან საყვარელი ოჯახის მიერ გამოგზავნილი. მოვამზადებთ ბაჟეს, აქ გვაქვს შენელებული სუნელები, რომელიც გავაერთიანეთ და ეს არის უცხო სუნელის, ყვითელი ყვავილის, მარილის და ცოტა წითელი წიწაკის ნაზავი, რომელსაც დავუმატებთ ცოცხალ ქინძს. ამას ყველაფერს ერთად გამარტივებულია ახლა მომზადების წესები და დავაბლენდერებთ, კი. რომელიც სიმართლე გითხრა, ძალიან სუფთა და წმინდა რო არ არის, მე პირადად მომწონს, კი, რაღაც კრემისებურიც არის. კიდევ გამოვაცხობთ, როგორც აღნიშნეთ, ჭვიშტარიკოებს, რომელიც იქნება მეგრული სულგუნისგან. რა თქმა უნდა. მეგრული სულგუნისგან და ამაში რაღაც ცოტა განსხვავებული ელემენტი შეიძლება, თუმცა ალბათ ჩემთვის აღმოჩნდა. ხო, არის რომ მინერალური წყლით, ანუ გაზიანი წყლით ამზადებს ნათია და რატომ შეარჩია გაზიანი წყალი ესეც გითხარი. ეს ძალიან სხვაჯერს არ არის ჩემი აღმოჩენა, ვერ დავიბრალებ ნამდვილად და ჩემი აზრით, ანუ მინერალური წყალი შეიცავს სოდას და სოდა აფხვიერებს და უფრო აფუებს და ძალიან გემრიელს ხდის მიუხედავად იმისა, რომ მე პირადად არ მიყვარს ძალიან ბუთქუჩა, არც ჭადი და არც ჭვიშტარი და ცოტა თხელებს გავაკეთებთ, მაგრამ თავის რაღაც წელს შეიტანს. ეს და რაღაც სიმსუბუქეს შესწენს. კი, აი მე მგონი რომ შესწენს. დიახ. კარგი, მოკლედ, შეგვიძლია დავიწყოთ მე მგონი. ესე იგი, ავიღე ორი აი ესეთი ჩემი ხელის ზომა ფქვილი, რომელსაც უკეთებ აი ასეთივე ზომის ამ ყველს. ესე თქვათ, ესეთი შეზავებით ვაკეთებთ. მოდი ეს სულ ჩავყაროთ.
ჩვენი ინგრედიენტებს და ზუსტ დოზებს, რა თქმა უნდა, ნახავთ ჩვენ საიტზე Food Forge, სადაც ყოველთვის ვტვირთავთ ხოლმე ვიდეოში თუ წერილობით რეცეპტებში გამოყენებულ კერძებს და ამ რეცეპტის ნახვა შეგიძლიათ ვიდეოს ქვემოთ ბმულზე, საიდანაც გადახვალთ საიტზე და პირდაპირ ნათიას რეცეპტს აღმოჩენთ. თქვენს რეცეპტების გვერდზე ხშირად აღმომიჩენია ისეთი რეცეპტი, რომელიც საერთოდ რომ მომზადების ხასიათზე არ ხარ და იმდენად მარტივად არის მოწოდებული და იმდენად ლამაზია ვიზუალურად და წარმოიდგენ უკვე გემოს, რომ მომდომებია და ჩემ მეგობრებისთვისაც ხშირად გამიზიარებია თქვენი გვერდი, აი ამ სიმარტივის და ესეც ჩვენნაირი გოგოებისთვის რომ არის. რა თქმა უნდა, ყველას შეუძლია მისთვის სასურველი და მისაღები ფორმა მისცეს, ჭვიშტარიკოებს, ჩვენ გავაკეთოთ აი ესეთი მრგვალი და ცოტა ესე აქ მას ვთქვათ, საჰაეროს ვუტოვებ. ხო, იცი რა არის, ჩვენ ახლა როგორც ვთქვათ, რესტორანში და ესეთი გაფორმებული კერძი, ზოგჯერ ოჯახში რაღაც არც არის ისეთი, რომ ემჩნევა, რომ სახლურია, ისინი უფრო გვენატრება, მე მგონია ბოლო დროს და ხო, აი მაგას ვამბობ, რომ როდესაც სახლში ვამზადებთ, აი მე მაგალითად როცა მინდა restaurant quality რო ეძახიან რესტორნის ხარისხი როცა მინდა მიდიხარ რა თქმა უნდა შესაბამის რესტორანში პრეტენზია შემიძლია გამოვთქვა რაღაცა კი რა თქმა უნდა დამწორი და ასე შემდეგ მაგრამ აი სახლში არის საერთოდ სხვა სივრცე საერთოდ სხვა გარემო აქ არც იმას აქცევ ყურადღებას თქვათ რა იქნება მილიმეტრებში გასული ხო და ცოტა რთულია ახლა ეს თუმცა ამ სახლის პირობებშიც რაღაცა მინიმალური ესთეტიკის დაცვა შესაძლოა, იმიტომ რომ ჩემი შვილები არ გაპატიებენ მაგალითად, არა, გამორიცხულია. ეხლა გამოვარცხოთ. და საერთოდ როცა რაღაცას ვამზადებ, ნუ ძირითადად ცხობისას, ან თუნდაც რაიმე კერძის მომზადებისას, აუცილებლად ვუღიმე. ასე მე ხმე და საკო პატის დავდებთ და გავუღიმეთ. როცა სახლში მარტო ესე ბავშვებისთვის, ჩემთვის ვაცხობ, ყველაზე გემრიელი გამოვდის და როდესაც აი ცოტა ღელვას მაინც ვდებ და რომ მინდა რომ განსაკუთრებულად გემრიელი იყოს, აი მაშინ შეიძლება დაიშალოს, ვერ ამოვიღო ფორმიდან და ასე არ გამოვა არა, ასე ნერვიულობა და ესე მართლა შორს. ხო, ну, ყოველ შემთხვევაში ხა ჭადის ფქვილზე ნერვიულობა არ ხიბს. რა მე სხვა მოვწებნოთ. საშუალო ცეცხლზე, უფრო ალბათ დაბლისკენ. დავასხამთ ცოტა ზეითუნის ზეთს. ეს არის ის ცნობილი იტალიური. ხო, ანუ ეს არის ძალიან სუფთა და მათი პლანტაციებიდან წარმოებული, რომელიც არის ძალიან ჯანსაღი. შეგვიძლია ხა ცოტა ნიორი დავჭრათ. სავარაუდოდ ესე ორი საშუალო კბილი. ეს სატაცურისთვის, ხო? იცი რა, არა, ეხლა კრევეტებისთვის, თუმცა სატაცურსაც იქ. ანუ კრევეტებს ვინაიდან ეხლა ბაჟეს соуსი ექნება, სხვა ინგრედიენტს, როგორც არის სოიოს соуსი ან ბალზამიკოს არ დავუმატებ. როგორც წესი, ბალზამიკოში და ან სოიოს соуსში ძალიან გემრიელია. იმიტომ რომ აძლევს ამ რაღაც თავის პიკანტურ გემოს და ძალიან უხდება, მაგრამ ვინაიდან ბაჟე თვითონ განსხვავებული გემოს соуსია, მე მგონი რომ აღარ დატვირთავ ზედმეტად. კრევეტები. იცი რა, ჩვენ ალბათ აღარ მახსოვს საიდან დაგვებადა რომ უშუალოდ ესეთი კერძი მოგვემზადებინა, მაგრამ ალბათ იმქიდან გამომდინარე რომ ორივეს გვიყვარს ჯანსაღი ცხოვრების წესი და მიუძდევთ უფრო ჯანსაღი საკვების მომზადებას და ამის თუმცა ჩვენ არაერთხელ გვისაუბრა იმაზე რომ აი ესეთ რაღაც აკრძალვებს და არა არავითარ შინებებს რო ეხლა შენ თუ კექსში მოკვდები რაღაც გავსი ანუ არ ეკრობა არც ნათია იმას არა ცხადია არა აკრძალვებს რაღაც კაც დიეტაზე უნდა ვიყოს ნათია ვარჯიშობს მეგონი მთელი თავის ცხოვრება ვარჯიშობს ჯანსაღად იკვებება ოღონდ ამ ჯანსაღ კვებაში გვიხმობა ის რომ ის ყველაფერს ჭამს კი, რა თქმა უნდა, თავისი დროის გათვალისწინებით, ინტერვალებით და ცხადია ყოველ დღე, ვთქვათ, ვერ მივცემ ჩემთავს უფლებას, რომ ტკბილეულით, ვთქვათ, აი ნამცხრებით ვიკვება, მაგრამ აკრძალვებს, ცით რა, ვერც გავუძლებ. მიუხედავად იმისა, რომ ყოფილა ჩემს ცხოვრებაში ეტაპი, როდესაც, ვთქვათ, ზედმეტი წონა მქონია და ვცდილობდი მიმართავს კიდევაც, აი რამოდენიმეჯერ ისეთ არასწორ დიეტებზე, როგორც არის, აი უფრო რომ მეტად გშია, ვიდრე რაციონალურად იკვებები და ამას არანაირი შედეგი
არ მოაქვს, გარდა არ ვიცი სტრესის და ძალიან ხანმოკლე შედეგის, ამიტომ რაც უფრო მეტად შევიტანთ ჩვენს რაციონში დაბალანსებულ ჯანსაღ საკვებს, მით უფრო კარგ ფორმაშიც ვიქნებით, კარგ ხასიათზეც ვიქნებით. კანის სტრუქტურიდან და თმის სტრუქტურიდან დაწყებული და გონებრივ შესაძლებლობებსაც კი ერთიანად კი მოქმედებს და აუმჯობესებს. ასევე მეორე ტაფაზე მოვამზადოთ პარალელურად სატაცური, რომელსაც ფაქტიურად იგივენაირად ეხა ზეთს დავასხამთ, ჯერ არ აგვინთია, მაგრამ აი ესე დავასხამთ. სატაცური შეიძლება მოვამზადო, აი ეს ჩვენ ხომ მთლიანი ესეთი გრძელი ფორმით ვწავთ და შეიძლება რომ დაჭრა ესე ცოტა პატარებად და მანამდე მოთუშო ხახვი ეს ზეთში და აბსოლუტურად ცოტა სხვა სახეობის ერთ ფხალივით თუ რაღაც სხვა სახეობის კერძი გამოდის, მაგრამ ძალიან კარგი გარნირია. მაგრამ ეხლა მოვამზადოთ მისი ესე ვთქვათ კლასიკური მეთოდით, ასევე ნიორი. ეს პროდუქტი ცოცხლადაც კი შეიძლება ამის მირთმევა, ამიტომ არანაირ დანაშაულს არ წარმოადგენს თუ ჩვენ ცხიმის გარეშე ამას შევბრაწავთ, დიახ. მე პირადად ვახურავ თავსახურს, რომ ცოტეს მაგარია და ცოტა ჩაითუშოს და მისართმევადაც უფრო უხეშია ცოტა. ისევე როგორც მაგალითად კრევეტებს ძალიან უხდება კარაქში მომზადება. ძალიან უხდება კარაქში მომზადება, მაგრამ ვინაიდან მე ესეთი რაღაც სუფთა სახეობის ზეთი მაქვს და ძალიან თავისებურ, ძალიან გემრიელ გემოს ძენს, ამიტომ გადავწყვიტე რომ დღეს მოგვემზადებინა ზეითუნის ზეთში. ჩვენ დროს არ ვკარგავთ და ვაგრძელებთ მომზადებას. ამჯერად ვიწყებთ ბაჟეს. ამჯერად ვიწყებთ ბაჟეს მომზადებას და გამოვიყენებთ ბლენდერს. ხო, ამაზე მომიყევი. ნუ მე მახსოვს რომ როდესაც დედა ამზადებდა ხოლმე, ნიგოს გატარებულ ნიგოს ესე ქილით ცალკე ინახავდა და ანუ ყველა ჯერზე არ ატარებდა, მაგრამ ძალიან წმინდა იყო მისი ბაჟი და საცივი და ნუ არ ვიცი, მე თუ უღიმი ალბათ ცალკე ლოცვას კითხულობდნენ ამ კერძების მომზადებისას, მაგრამ ეხლა ჩვენ ასე ვთქვათ გავამარტივებთ ამ პროცედურას და მაგრამ რომ იხილავს საუცილებლად ალბათ მკითხავს რომ როგორი გამოვიდა ჩემი დაბლენდერებული ბაჟე. კარგი, ეხლა ავიღოთ, ვინაიდან ჩვენი ქილა არის არც თუ ისეთი დიდი, მოდი ესეთი აი ახლოებით ჩავყაროთ. გავუკეთოთ ჩვენი სუნელი. სუნელი სტანდარტულად არის უცხო სუნელი, ყვითელი ყვავილი, მარილი და წითელი წიწაკა შეზავებული, რომელიც დაახლოებით ამ პორციისთვის გავთვალე, ამიტომ ამას ახლა დავუმატებ ესე. ისეთი სუნია, ხო? ნიორი აუცილებლად. აი ამ დოზას ხო, აი ესე 4-ად გავჭრი, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბლენდერი ამას დანარჩენს ჩემს გასაკეთებელს თვითონ გააკეთებს. და ჩვენი ასე ვთქვათ განმასხვავებელი რაც იქნება, გავუკეთოთ ქინძი. ხო, აი ეს მართლა განმასხვავებელი. რომელიც ასევე ესე ჩავჭრათ, ეს შეგვიძლია გადავდოთ. და მისცემს აი ბაჟე ხო არის რაღაც ესეთი ჩვეულებრივი ბაჟე ყვითელი და ეს მისცემს აი ესეც თავის ცოტა მწვანე რაღაც წინწკლებს თუ რაღაც ერთ სიტყვით ძალიან ლამაზი იქნება და ეხლა ვეცდები რომ ჩავასხა ჩვენი გადადუღებული წყალი. რამეთში კრევეტები ისე დაიბრაცა. ხო. ნახე. აი გადასარევია. მე მგონი რომ შეგვიძლია რომ უკვე ეს გავთიშოთ. კი, შეგვიძლია რომ გავთიშოთ, აი ესე გავთიშოთ. საკო ხო არ გასინჯავ. კი, გასინჯავ. ხო, რაც ისა. მე მგონი რომ მარილი უნდა აკლდეს ასე რომ მე მაგრამ მარილი უნდა. მარილი ცოტა უნდა კი. მე მგონი ქინძის გარეშე ბაჟი არ უნდა გააკეთო დღეიდან. ქინძი მართლა ძალიან უხდება და აძლევს რაღაც გაზაფხულის ბაჟე ხდება ეგრევე. აი გაზაფხულის ბაჟია. მოდი ამასობაში ჩვენ სატაცურს სავარაუდოდ ეყოფა. კი, აი სიმაგრეც აქვს და დაბრაწულიც არის მე მგონი. საკო რა სიტყვი. ხშირად ვადევნებ თვალყურს, როცა შენამზადებ სატაცურს, ასე რომ ძალიან კაია. ესე იგი,
პირველი დავალება შესრულებულია. პირველი დავალება შესრულებულია, მეორეც შესრულებულია, კრევეტები უკვე მზად არის, ხო, დანარჩენი შესრულებულია და ერთადერთი ველოდებით ჩვენს ჭვიშტარს გავუღიმეთ. ნამდვილად ძალიან გემრიელად გამოიყურება. თუნებას მომცემთ. გამოვწევ. ნახე, გაომაზია. ცოტა გაერთიანდა შუაგულის ხო. ესეც ჩვენი, უბრალოდ მე რა შუაში ვარ, ნათიას. არა, ძალიან დიდ შუაში ხარ. ნახეთ, როგორი ევროპული, ქართული ის ჭვიშტარი. მეგრული. მეგრული მაპატიეთ, რომ დავაკონტროლოთ. ნახეთ, რა სილამაზე. რა, აი ძალიანაც არ მოვინდომებ, რომ ესეთი ისეთი იყოს მილიმეტრებში. ხო, გავაფორმო. ნახეთ, როგორი დაბრაწულია. კი, დაბრაწულია თავისი ნივრებით. არის ნივრები, ხო? კი, დაბრაწულია თავისი ნივრებით. მე ეჭვება რომელიმე კაფე ან რესტორანი მიპარავს ჩვენ რეცეპტს. ან შეფებად მიგვიწევენ საკო. და ამას ასხავ ზემოდან ბაჟე. კი, ამას მოვასხათ ზემოდან, აი ესე ჩვენი ბაჟე ჯერ წამოურიოთ. აი კონსისტენცია საკმაოდ სქელია და თუ გაგვისქელდება ცხადია, შეგვიძლია გავააზაოთ გადადუღებული წყლით. ნახეთ რა. დადგა დრო, როგორც იქნა. და გავსინჯოთ. საკო, შენ პირველი ხარ. არა, ერთად ვქნათ მოდი. კარგი. მე მინდა რომ ყველაფერი ერთად, აი ცოტა სატაცური. კი, ბატონო. ცოტა ჩვენი ჭვიშტარი, ხო? ეს ყველაფერი ერთად როგორ ჩაეტევა. მოვინდომოთ. აი მე მოვახერხე. და ნახოთ. გაგვიმარჯოს. Give 5. მე მგონი რომ ძალიან გემრიელი გამოგვივიდა. ძალიან გემრიელია. ჩვენც კი არ მოველოდით. ისეთი გემრიელი გამოგვივიდა. ხო, უგემრიელია. აი, ამიტომ უნდა დაგემატებინა მარილი. ხო, იმიტომ რომ ბაჟესთვის ბოლოს თქვით რომ ჭვიშტარზე მარილი არ მქონდა მოყრილი, თუმცა მე შევთანხმდით რომ არ ვაყრით. ვინაიდან ეს გემოები უფრო ნეიტრალურ ჭვიშტარს უფრო მოუხდება იქ, სადაც სულგუნის გემოც უფრო იგრძნობა, ვიდრე ვთქვათ უფრო გადამარილებულს. საოცარია ნათი. ძალიან მიხარია. აი ძალიან მაგარია და ძალიან გვიხარია და სიამაყით დავდებთ ამ რეცეპტს ჩვენს food4g საიტზე. ჩემთვის პატივი იქნება. ჩვენთვის ეს პატივია რომ შენ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი. უბრალოდ ჩვენ ვიყავით ჩვენი სტუმრები. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ეს რეცეპტი შეგიძლიათ ნახოთ ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ბმულზე და თუ გააკეთებთ, გაგვიზიარეთ როგორი გამოგიოთ. დარწმუნებული ვარ რომ კარგი იქნება. დიდი მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის.